მოგესალმებით ხალხო, მე დღეს გასწავლით თუ როგორ დავდოთ ჩვენ საიტზე ქართულად ნეტზე სიახლე. პირველ რიგში დავაწვევით რეგისტრაციას, შემდეგ გამოგიგდებთ ესეთ პანჯარას, შემდეგ დავწერთ სახელს, პაროლს, შემდეგ გავიმეორებთ პაროლს. შემდეგ emails ჩავწერთ. შემდეგ უსათხოვებს კოდს. შემდეგ რეგისტრაციას დავაწვევით, შემდეგ გააგრძელებს. აქ დაწერთ სრულ სახელს. სახელსა გვარს. საცხოვრებელი ადგილი თუ გინდათ არ მიუთითოთ. მე მაინც მივუთითებ. ეს აქ არაფერი. რამე დაწერეთ. ფოტო თუ გინდათ ატვირთეთ, მე ავტვირთავ ჩემს რა საიტის ფოტოს. აიტვირთა ჩემ შესახებ, შეგიძლიათ არ დაწეროთ, მაგრამ თუ გინდათ დაწერეთ რეგისტრაცია. გილოცავთ რეგისტრაცია, წარმატებით ჩაიარა. თქვენ უკვე დაარეგისტრირდით, შემდეგ დავბრუნდებით მთავარ გვერდზე. შემდეგ დავაწვევით პროფილის მართვას. ახლა გასწავლით თუ როგორ უნდა დავდოთ სიახლე. შემდეგ ამოგიგდებთ თქვენს პროფილს, შეხვალთ სიახლის დამატებაში დააჭერთ ამას. შემდეგ შეხვალთ აქ სრულად com. აქედან ვიღებთ ფილმებს, იმიტომ რომ ჩვენ გამხმოვანებლები არ გვყავს და ჩვენ ფილმებს ჩვენით ვერ ვახმოვანებთ და ვერ ვდებთ და ამიტომ აქედან ვიღებთ ის კინოებს. შემდეგ ავირჩევთ კინოს. პირველ რიგში კინოს რო ავირჩევთ, ყოველთვის უნდა შევამოწმოთ საიტზე. პირველ რიგში უნდა შევამოწმოთ საიტზე თუ დევს ეს ფილმი. ამიტომ შევამოწმოთ ეხლა თუ დევს ფილმი. დავაჭერთ აქ. ფილმი არ დევს, ასე რომ შეგვიძლია დავდოთ ეს ფილმი. პირველ რიგში გადავალთ აქ, დავაკოპირებთ სახელს, დავაწერთ, აქ ჩავწერთ, გამოტოვებთ და დახრილი ხაზი გამოტოვებთ. პირველი აუცილებლად უნდა იყოს ინგლისურად. შემდეგ ქართული შრიფტით სახელი ესე. შემდეგ ჟანრი მძაფრსიუჟეტიანი კრიმინალური კომედია. კომედია, კონტროლს დავაჭერთ და მაუს ესე. კრიმინალური კონტროლით უნდა მონიშნოთ ეს, აუცილებლად კონტროლი და მაუსის მარცხენა კნოპკა. შემდეგ მძაფრსიუჟეტიანი. ეს სამი რაღაც სამი ჟანრი, რამდენი ჟანრიც იქნება, უნდა მონიშნოთ. შემდეგ გადავალთ, წავიკითხავთ აღწერას აუცილებლად. ფილმი მოგვითხრობს ერთ-ერთ კრიმინალ. გასაგებია, აქ სწორი აღწერაა, დავაკოპირებთ ამას. შემდეგ ჩავაგდებთ აქ. ორივეგან უნდა ჩავაგდოთ აუცილებლად. შემდეგ გადავინაცვლებთ აქ სურათის ლინკი. გადავალთ აქ, გავადიდებთ სურათს. დავაჭერთ მაუსის მარჯვენა კნოპკას. შემდეგ უკაცრავ, ხო, ამას დავაჭერთ open image is in new tab. მოკლედ, ამას დავაკოპირებთ. შევალთ pcz.g-ზე, გადავალთ URL-ში, აქ ჩავწერთ იმ სურათის ლინკს, upload დაველოდებით და აქ პირველივეს დავაკოპირებთ. ეს აღარ გვჭირდება, ამიტომ აქ ჩავსვავთ ამას, ესე, PCG-დან. გახმოვანება ქართული შრიფტით დაწერეთ ესე ქართულად, იმიტომ რომ აქაც ქართულია, ქართულად უნდა დაწერო ეს. წელი არის 2013. რეჟისორს დავაკოპირებთ, ჩავსვავთ აქ როლებში. ამას დავაჭერთ სამ წერტილს, რომ ბოლომდე გახსნას როლები, ვინც მონაწილეობენ ამ ფილმში. დავაკოპირებთ ამათაც, ჩავაგდებთ ასე. ესეც აუცილებელია. ეს არის 6 3. 6.3 დაახლე ხაზი 10. აი ესე 10-დან 6.3 რეიტინგი. ამას გამოვტოვებთ კომენტარი ფილმზე. შემდეგ ამას დავაწვევით, აი ამას იფრამე. შემდეგ ბოლოს დავაკოპირებთ ამას. აქ ჩავსვავთ რომ ამოვიღოთ. შემდეგ ამოვიღებთ ამას მხოლოდ და მხოლოდ აქამდე დაიმახსოვრეთ ეს არ შეგეშალოთ. დავაკოპირებთ ამას და ჩავსვავთ embed link-ში, ესე. ამასაც გამოვტოვებთ. გადმოწერის ლინკს ეხლა ვიგანახებთ. აქ არის გადმოწერის ლინკი, დავაწვევით ამას მარჯვენა კნოპკით მაუსის. შემდეგ დავაწვევით ამას copy link address, შემდეგ გადმოვალთ, ჩავაგდებთ აქ. ტეგები აუცილებელია. აი ეს არასდროს არ გამოტოვეთ. ტეგები არის ესეთი რამე. ამას დავაკოპირებთ სახელები რა. დავაკოპირებთ ასე, გამოვტოვებთ ქართულად მძიმე. შემდეგ გამოვტოვებთ ეს ინგლისურად ესე. შემდეგ გამოვტოვებთ ამასაც დავაკოპირებთ. აქ ჩავაგდებთ ამასაც ქართულად მძიმე. სულ ეს არის აქ ასე. შემდეგ P D 9 ხ U უსაფრთხოების კოდი. შემდეგ შეამოწმებთ რამე თუ ხო არ გამოგრჩათ. ყველაფერი თუ სწორია და რამე დააჭერთ დამატებას. თუ თქვენ სწორად დადებთ სიახლეს, ჩვენ აუცილებლად გამოგიქვეყნებთ ადმინისტრატორები და საიტის მფლობელები. დიდი მადლობა ყურადღებისთვის.